Oh!
Thank you.
나비도 있어. 하나는 그 사람 무슨 소리를 해야 돼? 나와, 어떡하! 아, 진짜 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 아,
gas, Bruder, gas! Alicciamo, discola. Ah, voi. Thank you.
Давай! Давай! Давай!
მოვიდა მეთქი. სულ თემია და ისტორია კიდე და სახლებიდან მალეშკოს ხალხი. აი ხა ჯიკო ბალატი, ოღონდ რაღაც. აი ბალატი. ახსთან ახლოს, ახსთან ახლოს. ახლოს. აი გარგიო. აი გარგიო. ახლოს. ახლოს. ჩვენები და ჩიკო წეხვარენ. ებას. აი გარგიო. აი გარგიო. აი გარგიო. ორივე ხედავ ახლა დაჯერ დაჯერ. ამიშნობა რომელი გახახა. დავიდა! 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 აი ხა ბალა აი ხა ბალა აი ხა ბალა აი ხა ბალა ბატონო კარგი ხა ეჯი გუშინ ბიჭო უკან გუშინ აი ხა ბატონო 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 გამოძალა და რა შეიძლება გამოგზაინო. და უდი დარი რა შოვია. აი! ძო დეიგდე მაგალესი. აი! რა გამოყავდა. აა! ბარდარ ჩალე გადაშიგე ეგარა გამამდი ელო ჩალე კიდო აი ხა არ დაარტყა ბალადე გადავ არ დაარტყა დამიჯერე ასაკონია გიგარია ოფიცერთა გიგარია ხოდია აი რამდენი მეტრო 16 მეტრო იქნება მეგარე გამაგდი. ეტა გადავხო. აია. მოგიდეი. კიდე სიგნალები და ფოლა და ვარო. ალადე. მეორე გუნდა. კონკურენტი. ანუ დავადი, დავადი! გიგარი ხა? დავადი, დავადი! გიგარი! დავადი! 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 არა ჩვენ გვაწყობთ წვიმა ჩვენ ხარ წვიმა აი ხარ გაიგო და და არა უჩანო როზულა და აი და გადა ალა ამაკადელა მოაგურა დავე დავე ახლოს ახლოს ბაჭე გიგარი ხა დავა გაუში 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 დავა აი ხა აი ხა აყვა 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 ახლოს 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 აი ბიჭი აი ბიჭი
Levani, ay bir çıkar.
Avanti! Salgo, amico, salgo! Azzar, Achlo! Io mi do! Ai, Hamalade! Con i magari, guarda, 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 guarda,
Thank you.